მოგესალმებით. მე ვარ გეორელე.com-ის ერთ-ერთი ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში მე მინდა განახოთ თქვენთ როგორ უნდა საიტზე სიახლის დამატება. პირველ რიგში უნდა შევიდეთ ჩვენს აქაუნტში, თუ არ ვართ დარეგისტრირებული, გავიაროთ რეგისტრაცია. შემდეგ, როდესაც შევალთ, ამოგვდიდებს აი ესეთი სახის პანჯერას. დავაჭერთ აქ სიახლის დამატებას. შემდეგ დავიწყებთ სიახლის დამატებას. მე ახლა გადმოვაკოპირებ სიახლეს აულთამაში.g-დან. იქ დავუშვათ, უკვე შერჩეული მაქვს ესეთი თამაში, რომელიც ძალიან ცნობილია, GTA 4 და დავიწყებ დამატებას. პირველ რიგში დავაკოპიროთ მისი სათაური და ჩავსვამთ აი აქ. შემდეგ ავირჩიოთ მისი კატეგორია. ეს თამაში არის მოქმედებითი და შესაბამისად კატეგორიაც იქნება მოქმედებითი. მოდით დავაკოპიროთ ეხლა ეს ინფორმაცია, ოღონდ ნახევარი, რადგან ძალიან დიდია და ჩავსვათ მოკლე აღწერაში. ხოლო მთლიანად დავაკოპიროთ და ჩავსვათ სრულ აღწერაში, რომელიც აქ გამოჩნდება სრულად ნახვაში. შემდეგ გავადიდოთ სურათი და დავაჭიროთ სურათის ლინკის დაკოპირებას. ჩავსვათ სურათის ლინკში, მერე დავაკოპიროთ, ან დავაჭიროთ აქ, გამოგვიგდებს ესეთ პანჯერას და დავაკოპიროთ ეს ლინკი. ჩავსვათ გადმოსაწერ ლინკში, დავაჭიროთ გაგზავნას. როგორც ხედავთ, დაემატა სიახლე. აი ნახეთ. ძალიან კარგად არის დამატებული. დავაჭიროთ სრულიად ნახვას. ყველაფერი გამართულად არის, გადმოწერაც. სულ ეს იყო ვიდეო, ამით დასრულდა. თუ რაიმე ვერ გაიგეთ, დაწერეთ საიტის თხოვნებში, ან მომწერეთ სკაიფში beso-beska. ნახვამდის.